მართლმადიდებელი სამყაროს წმინდა გიორგის მოწამეობრივად აღსრულების დღეს აღნიშნავს. სამების საკათედრო ტაძარში გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირებით საღვთო ლიტურგია გაიმართა. პატრიარქმა თავის ქადაგებაში მრავალ დღესასწაული მიულოცა და აღნიშნა, რომ წმინდა გიორგი ბოროტებაზე გამარჯვების სიმბოლოა. წმინდა გიორგი არის სიმბოლო გამარჯვებისა, ძლევამოსილებისა. აი ამიტომ იყო და არის, რომ განსაკუთრებული დღესასწაულია წმინდა გიორგის დღესასწაული საქართველოში. გიორგობა დღეს ილია მეორემ გედევანიშვილების გვარი აკურთხა და ერთგული მსახურებისთვის რამოდენიმე სასულიერო პირი დააჯილდოვა. ეკლესიაში ერთგული სამსახურისათვის დაჯილდოებულია მიტრის წარების უფლები, აქციოს. დღესვე კათოლიკოს პატრიარქმა დიღომში წმინდა გიორგის სახელობის ახლადაშენებული ეკლესია აკურთხა. მოგილოცავს უყველას გიორგობას, ღმერთმა მრავალ გიორგობას დაგასწროთ. აგერ გიორგობასთან დაკავშირებით დღეს ეკლესია გაიხსნა ჩვენთან, პატრიარქმა მოგვილოცა. ძალიან მოხარულები ვართ ამ დიღმის მასივის მაცხოვრებლები განსაკუთრებით, იმიტომ რომ ნატრობდით, რომ აშენებულიყო ეს ტაძარი და ღმერთმა ისმინა ჩვენი ეს თხოვნა. წმინდა გიორგის 303 წელს იმპერატორ დიოკლეტიანეს მმართველობის დროს ქრისტიანული სარწმუნოების გამო თავი მოჰკვეთეს. გიორგობას მორწმუნეები წელიწადში ორჯერ, 6 მაისს და 23 ნოემბერს წმინდა გიორგის ბორბალზე წამების დღეს აღნიშნავენ.